გამარჯვების პლატფორმა ასე ხუია სტრატეგია აღმაშენებლის და ნაციონალური მოძრაობის გაერთიანებას. Როგორია მათი წინასაარჩევნო გეგმა? Პარტიის ლიდერების განცხადებით, თანამშრომლობა საერთო სტრატეგიის ირგვლივ უკვე ოფიციალურად გაგრძელდება, თუმცა ჯერ უცნობია საარჩევნო სიის და თანამდებობებზე კონკრეტული პირების დასახელების საკითხი. Ახალ პოლიტიკურ ალიანსში შემოვალმა პარტიებმა ერთობლივად მუშაობის განაცხადი ოფიციალურად გააკეთეს. Ეროვნული მოძრაობის და სტრატეგია აღმაშენებლის ახალ გაერთიანებას აფასებენ პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციის ნაწილი ამერთობას სკეპტიკურად უყურებს და მათთან თანამშრომლობას გამორიცხავს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი მსგავს პოლიტიკურ ალიანსს კონკურენტად არ მიიჩნევენ. მანანა დევაძე ესაუბრა პოლიტიკურ მხარეებს და მისგან შეფასებებს მოვისმენთ ახლა ღია ეთერში. მანანა გისმენთ. Ხაბეიშვილი ვაშაძის ოფიციალურად გაერთიანების შემდეგ შეგვიძლია უკვე პირდაპირ ვთქვათ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი ერთიანი საარჩევნო სიით წარსდგება, თუმცა როგორც გამარჯვების პლატფორმის წარმომადგენლები დღეს მედიასთან განმარტავენ, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე ან საარჩევნო სიაზე კონსულტაციები ჯერ დაწყებული არ არის და მათთვის მნიშვნელოვანი არა თანამდებობები, არამედ ქართული ოცნების დამარცხება, ნაკლებად სავარაუდოა, რომ ოპოზიცია მთელი სპექტრი გაერთიანდება გამარჯვების პლატფორმის გარშემო, რადგან ოპოზიციის ნაწილი, მათ შორის ლელო და გიორგი გახარიას გუნდი, კატეგორიულად გამორიცხავს ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობას გირჩი და პარტია საქართველოსთვის კი არჩევნებში მონაწილეობას და 5%-იანი ბარიერის გადალახვას დამოუკიდებლად აპირებს. ლელო კი დანარჩენ ოპოზიციას, ვინც საკუთარ ადგილს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ვერ ხედავს, ალტერნატიულ გაერთიანებაში ეპატიჟება და აცხადებს, რომ სწორედ მრავალი პოლუსის შექმნით არის შესაძლებელი ქართული ოცნების დამარცხება, როგორც ოპოზიციაში განმარტავენ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და სტრატეგია აღმაშენებლის ოფიციალურად გაერთიანებით, ქვეყანაში პოლარიზაცია კიდევ უფრო გაღრმავდება. Თანამშრომლობა და ერთობა პროდასალურ ოპოზიციურ ძალებს შორის არის პროპუტინისტული რუსული ოლიგარქიული რეჟიმის დამარცხების ფორმულა. ჩვენ მიხეილ სააკაშვილის გარშემო შევქმენით გამარჯვების პლატფორმა, რომელიც ღია ყველა პროდასალური ოპოზიციური ძალისთვის, მათ შორის სამოქალაქო ჯგუფებისთვის, სტრატეგია აღმაშენებელი არის. პირველი გაერთიანება გაგრძელდება, ვინაიდან ძალა არის ერთობაში. დაფუძნდა პლატფორმა ნაციონალური მოძრაობისა და სტრატეგია აღმაშენებლის მონაწილეობით, ამას ჩვენ პირობითად დავარქვით გამარჯვების პლატფორმა. ჩვენ უპასუხეთ საზოგადოების მოთხოვნას. საზოგადოების დაკვეთა იყო ერთიანობა, ჩვენ გადავდგით ამ ერთიანობისთვის ნაბიჯები. Ჩვენ ჭირდება კოალიცია არა პარტიებს შორის მხოლოდ, არამედ კოალიცია მოქალაქესთან, კოალიცია ხალხთან. Ჩვენ არანაირ თანამდებობას არ ვინაწილებთ, ვინაწილებთ პასუხისმგებლობებს ბრძოლის ამ რეჟიმთან, ბრძოლის დროს, რუსულ რეჟიმთან ბრძოლის დროს. სიაში იქნება ყველა ის ადამიანი, ვინც ამ წელთაღრიცხვის განმავლობაში არჩევნებამდე დარჩენილ პერიოდში გამოიჩენს თავს. Მთავარ მიზანს ეს გაერთიანება არ პასუხობს. Მთავარ მიზანი უნდა იყოს ხელისუფლების ცვლილება, რაც უკვე ცნობილია, როგორ უნდა მოხდეს. ეს არის საზოგადოების დაკვეთა მრავალკვლევაში ჩანს, რომ 34% ამბობს მოქალაქეებს, რომ ქართულ ოცნებას არასდროს არ დაუჭერს მხარს და 39% ამბობს, რომ არასდროს არ დაუჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას. ეს ალსახად ნიშნავს, რომ მთავარი დაკვეთა დღეს ქართულ პოლიტიკურ ველზე არის ალტერნატივის შექმნა. ალტერნატივის შექმნის ნაცვლად ნაციონალურ მოძრაობის ორბიტაზე დაფუძნება ეს ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობის დაკვეთას. 5%-იანი ბარიერის პირობებში სრულიად ბუნებრივია, რომ პატარა პარტიების გამსხვილებას ახდენენ ისეთ პარტიებთან, რომელთაც ბარიერის გადალახვის პრობლემა არ აქვთ, და ეს არის ნორმალური. გიორგი ვაშაძის გაერთიანება ნაციონალურ მოძრაობასთან, ვფიქრობ, არის ნაციონალური მოძრაობის გაძლიერების შესაძლებლობა, ისევე როგორც სხვა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არ აპირებენ ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას, სრულიად ბუნებრივია, რამდენადაც ამომრჩეველი, რომელიც არის არც ნაციონალური მოძრაობის და არც ქართული ოცნების მხარდამჭერი, ისაჭიროებს კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც გაყვება. ქართულ ოცნებაში კი აცხადებენ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი არა საერთო მიზანმა, არამედ პრობლემებმა გააერთიანა, როგორც მართველ გუნდში აცხადებენ. გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელს 5%-იანი ბარიერის გადალახვის პრობლემა აქვს და ნაციონალურ მოძრაობას მიეკედლა თავის მხრივ მართველი გუნდი საუბრობს ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ მნიშვნელოვან პრობლემებზე. ამასთან მართველი გუნდი ვერ ხედავს ოპოზიციის ერთობლივ გაერთიანებას და ამის პერსპექტივას.
ინიციატივას და აცხადებს, რომ ოპოზიცია როგორც ცალ-ცალკე, ისე ერთობლივად ქართულ ოცნებას კონკურენციას ვერ გაუწევს. Მომავალი არჩევნებისთვის არავითარი პერსპექტივა არ აქვს და შესაძლებლობა სტრატეგია აღმაშენებელს რომ დამოუკიდებლად მოიპოვოს საზოგადოების იმ ზომის მხარდაჭერა რომელიც უზრუნველყოფს პოლიტიკაში მისი ყოფნის შენარჩუნებას ასე ვთქვათ. Ამიტომ ბარიერის გადალახვის პრობლემის მქონე ეს პოლიტიკური პარტია იღებს გადაწყვეტილებას რომ მიეკედლოს ვინმე სხვას უფრო დიდს და შესაბამისად ამგზით გავიდეს სამშვიდობოს ასე ვთქვათ ხო ბჭყალებში. Ახლა რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას შეიძლება ხაბეიშვილი თვლიდეს რომ ვაშაძისნაირი პოლიტიკოსის მიმატება ასე ვთქვათ მისი ფლანგის მხარდამჭერად ეს შეიძლება იყოს კარგი ვარიანტი ან შეიძლება ეს სულაც არ იყოს ხაბეიშვილის ვერსია და ასე შემდეგ ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება მოეგო ნაციონალურ მოძრაობას ამას მე მგონი ვერავინ ვერ ხვდება რისკები და რეალური პერსპექტივა მარცხის რო აქვს ეს ფაქტია ასეთ ტიპის გაერთიანებები საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი რომ მარცხისთვის არის განწირული თან მით უმეტეს ოდესაც შენ ისეთ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოსს ირჩევ ლიდერად რომელიც ოპოზიციური მიტინგზეც კი ოპოზიციურად განწყობილმა საზოგადოებამ ჩამოაგდო ტრიბუნიდან და მიკროფონი წაართვა საზოგადოებამ და აქციებზე დაძდევდნენ და აგინებდნენ სად არის ვაშაძე გამოვიდეს როდესაც ასეთ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოს ლიდერად ირჩევ ხო გასაგებია როგორი კრიზისი გაქვს საკუთარ პოლიტიკურ პარტიაში მარტივი რამ ხდება ვაშაძე მიხვდა რომ ის მისი პარტია არ არის გადამნახავი არანაირი ბარიერის ოთხნი შემოვიდნენ და ორნი დარჩნენ ეხლა თვითონაც გავიდა თავის პარტიიდან და რა თქმა უნდა ეხა შეეცდება რომ სიაში ჩაეწეროს ნაცმოძრაობის ძალა რომელსაც ჰქონდა იმედი რომ რაღაცა რესურს შეიძენდა პოლიტიკოსებად ჩამოყალიბდებოდნენ პოლიტიკური გაერთიანება იქნებოდა ხმებს მოიპოვებდნენ და გამოეყვნენ თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას მოიტყოდი აბსოლუტური ილუზიებით ახლა ისე უბრუნდებიან ძველ გაერთიანებას რომელსაც ისინი იდეურად და იდეოლოგიურად ისედაც ყოველთვის ეკუთვნოდნენ და ამით ცდილობენ საკუთარი თავის გაძლიერებას უარეს შემთხვევაში შეიძლება ალბათ ითქვას რომ როგორც ქართველები ვიტყვით ხოლმე მკვდარი მკვდარს აეკიდა და აქედან რა თქმა უნდა ჩვენ არ ველოდებით არავითარ შედეგს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი გუშინ ოფიციალურად გაერთიანდა და გამარჯვების პლატფორმამ დანარჩენი ოპოზიციისთვის კარი ღია დატოვა, თუმცა ფაქტია, რომ დანარჩენი ოპოზიცია ამ გაერთიანებაში შესვლას არ ჩქარობს. მადლობა მანანა, მანანა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში.